ეს პროექტი, რომელიც ბატონი თენგიჯალიაშვილის ხელმძღვანელობით დაიწყო ბაქსოტის სკოლაში, ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია რამოდენიმე მიმართულებით. ერთი ის, რომ ეს პროექტი ახალისებს მოსწავლეებს, რომლებიც დაინტერესებული არიან ბიოლოგიით და ზოგადად საბუნებისმეტყველო საგნებით და მათ აძლევთ პრაქტიკულ უნარებს და მათი თეორიული ცოდნის გამოყენების საშუალებას პრაქტიკაში და ეს ყველაფერი რა თქმა უნდა არის ლოკალურ დონეზე, თუმცა გაცილებით უფრო მნიშვნელოვანია ამ პროექტის არსი და მნიშვნელობა იმ ძალიან დიდი და საერთაშორისო პროექტისთვის, რომელსაც კიმბელ მასკი ახორციელებს და რომლის ფარგლებშიც დაგეგმილია 100,000 სკოლაში ვერმიპონიკის დაანდგარების შეტანა, რომელიც თავისუფლად ითვალისწინებს ამ სკოლების კვების ავტონომიურობას და რა ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ეს კვება იყოს ჯანსაღი და ბიოლოგიურად სუფთა. მიუხედავად იმისა, რომ კიმბელ მასკი ამ პროექტს ახორციელებს, აქვს ამ პროექტს ისეთი ელემენტები, რომლის დახვეწაშიც ფიქრობ, რომ ბატონი თენგიზი და სხვა ის ადამიანები, რომლებიც ჩართულები არიან ამ პროექტში, ბაქსუდის სკოლის მოსწავლეებთან ერთად შეძლებენ აი ამ ელემენტების სრულყოფას და გაუმჯობესებას. ბაქსუდის საერთაშორისო სკოლა თბილისი, გახლავთ ბრიტანული ბაქსუდის სკოლის სრულუფლებიანი პარტნიორი საქართველოში. ამ თანამშრომლობის წყალობით ჩვენ გვაქვს საშუალება, რომ საქართველოში ქართველ ბავშვებს შევთავაზოთ უნიკალური ბრიტანულ-ქართული სწავლების მოდელი. ჩვენი ბუნებრივი მდებარეობა ასევე გვაძლევს შესაძლებლობას, რომ ჩვენი სწავლების პროცესი გავხადოთ სახალისო, ძალიან პრაქტიკული და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ჩვენი ბავშვებისთვის გავაღვიოთ ინტერესი მეცნიერებების მიმართ. ეს პროექტი სწორედ ამ თვალსაზრისით ძალიან მნიშვნელოვანია და ვფიქრობ, რომ ჩვენი საბუნებისმეტყველო მეცნიერებების მიმართულებით იქნება ძალიან დიდი წინგადაგმული ნაბიჯი. ბაქსუდის სკოლას ამჟამად ჰყავს 700 მოსწავლე და 90 მასწავლებელი. ჩვენი მოსწავლეები, ჩართულები ყოველთვის ძალიან აქტიურად არიან სხვადასხვა პროექტში, როგორც ქვეყნის შიგნით, ასევე მის ფარგლებს გარეთ. როგორც უკვე აღვნიშნე, მეცნიერებების პოპულარიზაცია ჩვენთვის ერთ-ერთი მთავარი პრიორიტეტია და ამ პროექტის პარალელში იმედი გვაქვს, რომ ახალგაზრდა მეცნიერებს სრულიად ახალი შესაძლებლობები მიეცემათ. მე მადლობა მინდა გადაუხადო ბატონ შოთა ხაჩიძეს, რომელმაც შექმნა ეს დიზაინი და მის შვილს თათიას. ეს არის უნიკალური, ალბათ სოფლიოში პირველი ვერმი ქვევრი პონიკა. ქვევრი ალბათ თქვენ კარგად მოგხსენებათ, ეს ქართული უძველესი 800 წელზე მეტია ამ ქვევრში აყენებენ ღვინოს, მაგრამ ჩვენ ეხლა ვაკეთებთ ბავშვების იმუნური დაცვის სისტემისთვის სწორედ კოპროლიტებს უშევთ ღვინის მაგივრად და აი ამ კოპროლიტებზე გაზრდილი მცენარეები ბავშვების იმუნურ დაცვის სისტემას გააძლიერებს. რატომ? იმიტომ, რომ სწორედ ეს მიკროელემენტები, რომელიც ამ კოპროლიტებშია და სწორედ აგერ თქვენ რო გადაიღეთ გარშემო ეკოლოგიურად სუფთა ტყერუ აქვს და მათ რო ბაღები აქვთ, აი მათი ფოთლები გადამუშავებული ჭიაყელის მიერ და შემდეგ აი ამ პატარა ქვევრში ჩაყრილი და ამაზე გაზრდილი მცენარეები, ერთი მომაწოდეთ რა პატონიშოთ, თუ შეიძლება, აი გახო. აი ეს მცენარეები, რომელიც იზრდება აი ამ კოპროლიტებზე, ეს არის აბსოლუტურად ყველა ის მიკროელემენტი, რომელიც საჭიროა ადამიანის ორგანიზმის და არა მარტო ეს. ამ კოპროლიტების კომპოზიციებით, მაგალითად ჟოლოს, მაყლის, მუხის, ვაზის და სხვადასხვა ფოთლებიდან მიღებული კოპროლიტების კომპოზიციებით იქმნება აბსოლუტურად სხვადასხვა გემო და არომატი, რომელიც გვინდა, რომ ბავშვების პერსონალური
გემოვნების მიხედვით პერსონალური გემო შეუქმნათ ბავშვებს, რომლებიც სიამუნებით ისინი ამას ჩაახრამუნებენ ამ სცენარებს, რომელიც გაიზრდება, ერთდროულად ისინი მიიღებენ გემრიელ სცენარეს, მათთვის სასურველ გემოთი არომატით და ერთდროულად მიიღებენ აგრეთვე იმ ყველა მიკროელემენტებს, რომელიც არის ფოთოლში და რომელიც ფოთოლიდან ჭიაყელამ გადაიყვანა ისევე ბიოფორმაში, აი ამ თავის კოპროლიტებში, ანუ გადამუშავებულ ფოთლებში, ფოთლები გადამუშავებული ჭიაყელის მიერ. სწორედ ეს მიდგომით, ამ მიდგომით ჩვენ გვაქვს სურვილი, რომ ბავშვების იმუნური სისტემა გავაძლიეროთ. ბავშვების კვლევა დავიმასწრეთ, რომ დღეს მსოფლიოში არსად, არც ჰარვარდში, არც ოქსფორდში, არც კემბრიჯში არსად კომპოზიციებით გემოზე არ მუშაობენ. და ჩვენ საქართველოში პირველად ბაქსუდის სკოლის ხელშეწყობით ვიწყებთ აქ ბავშვებთან ერთად, რაც არ ვიცით. არ ვიცით რა? რომ ისა კარბორბალა როგორ დაატრიალებს ისა ფოთლებს ისა შემოდგომაზე, როგორ აურებს, რა კომპოზიციას აკეთებს და რატომ არის რო ჭოპორტის პამიდორი არის საუკეთესო გემოვნებით, რატომ არის უსახელაური სუსხანაირი გემო და არომატი, ქიძმარაული და ახაშენი და იმებს უსხვა გემო აქვს, ხო? აი ეს რეგიონალური გემოვნება, რეგიონალური უნიკალურობა რო იქმნება ეს ყველაფერი და რატომ არის რო ფრანგებმა შემოიტანეს რო რეგიონალური წარმოების პროდუქტებს სპეციალური ის აქვს და არ შეუძლია რო სხვამ იგივე სახელი გამოიყენოს. ჩვენ ეხლა უკვე აი ეს რაც აბსოლუტურად უცნობია მეცნიერებისათვის, ჩვენ გვინდა ის უცნობი გავხადოთ ნაცნობი ჩვენთვის, თანაც ერთდროულად აი ამ პანდემიისას გაუძლიეროთ მათ იმუნური დაცვის სისტემა, სწორედ აი ამ ფოთლებში არსებული მიკროელემენტებით. მიკროელემენტები ადამიანს სჭირდება მინიმუმ 29, მაგრამ ადამიანის ორგანიზმში აღმოჩენილია 81, ოღონდ არ ვიცით. არ ვიცით უბრალოდ აი ეს 81 მიკროელემენტი რა ფუნქციებს ასრულებს ადამიანის ორგანიზმში. ვიცით 29. და ეს 29-ზე მეტიც იქნება ამ იმაში და შესაბამისად ჩვენ ფიქრობთ, რომ ბავშვების იმუნური დაცვის სისტემა, ბავშვების გემო, არომატი, სწორედ ეს შექმნა და ბავშვებთან ერთად ჩვენ გავიგოთ ის, რაც დღეს არ ვიცით. აი ამიტომ მადლობა მინდა, სწორედ მადლობი დავიწყე ბატონ შოთასთან, რომელმაც პრაქტიკულად ეხლა ბატონი შოთა ძალიან მოკლედ აგიხსნით თქვენ იმას, რომ როგორ შეიძლება დოზირებულად სხვადასხვა კომპონენტებს, სხვადასხვა მცენარეებს როგორ მოუწყათ, როგორ იმასვნათ ერთდროულად. ჩვენ გვინდა რომ კიმბელ მასკი, რომელიც 100,000 სკოლაში შევიდა დიდებული იდეით, რომ უპესო საკვები მივაწოდოთ ბავშვებს. სწორედ კიმბელ მასკს აქვს ჰოგლანდის ხსნარზე დაყნობილი ჰიდროპონიკა, რომელიც ჩვენ გვინდა გავოუმჯობესოთ, ვინაიდან ორი აზრი არ არსებობს, რომ ჰოგლანდის ხსნარში არსებული 14 მაკრო და მიკროელემენტებზე უკეთესია ექსტრაქტი აი ამ კოპროლიტებისა და შესაბამისად კოპროლიტების ექსტრაქტი, რომელიც წელიწად ნახევარზე მეტია არ ფუჭდება, ჩვენ და გასაოცად ნამდვილად არ ვიცოდი და არ ველოდით ამას, რომ არ ფუჭდება, არანაირად არც ნალექი არ გამოვარდა, არც ტექსტურა არ შეიცვალა, სწორედ მიუყენეთ რა ჩვენ ექსტრაქტი აი ამ კოპროლიტებისა, ის იგივე რაც ჰოგლანდის ხსნარი გამოიყენება ჰიდროპონიკაში და ჩვენ გვინდა რომ სწორედ ეს შევთავაზოთ მას და ერთდროულად აი ეს ბატონ შოთას მიერ და მისი ქალბატონის გოგონას მიერ გაკეთებული აი ამ დიზაინი და რა თქმა უნდა რომ ამას კიდევ დაჭირდება გარკვეული ავტომატიზაცია და სხვადასხვა ისენი, ოღონდ დღეს მაგალითად ჩვენ გვირჩევნია რომ აი ხელით მოწვი და იმებით ბავშვებს შევაჩიოთ აი ეს სამეცნიერო კოლევის ისა რჩევები შეიძლება ითქვას და აი ამ კუთხიდან გვინდა რომ ბავშვებმა თვითონ გამოარკვიონ რა გემოვნების სცენარები რომელი კომპოზიციებით არის და ერთდროულად გავცვალოთ გოგონებს უცხო გემოვნება აქვს, ბიჭებს უცხო გემოვნება აქვს. შესაბამისად ანალოგიური ის გავაკეთოთ ერთობლივი ისა კომპოზიცია ისა გემო კომპოზიციებით. ასეთი საერთაშორისო ურთიერთობის პროექტი გავაკეთოთ კიმბელ მასკის კოლებთან, რომელსაც ის უკვე შესულია და მათთან ერთად ჩვენ უკვე დავგეგმოთ რომ ის გემო რომელიც შეიქმნა რაღაცა კომპოზიციით რა მიკროელემენტებია,
როგორ ფორმაშია, რა, ისე იგი, რამდენი მიკროელემენტი ქმნის სწორედ იმ მეტაბოლომს, რომელიც გემოს და იმას უზრუნველყოფს ამ შექმნას, ამ ყველაფრისას. ეს ყველაფერი, ალბათ კიმბელ მასკის ხელის შეწყობით, უნივერსიტეტებში და ამერიკის უნივერსიტეტებში ამას სიამონები ჩაებმევიან, ალბათ ამერიკის რამოდენიმე წამყვანი უნივერსიტეტი, სწორედ ამ კვლევაში და ჩვენ სიამონებით მათთან ერთად და ბაქსუდის სკოლის ამ პლატფორმიდან ჩვენ მათთან გარკვეულწილად ვითანამშრომლებს, შეიძლება ითქვას, ვინაიდან ამაზე უკეთესი რა უნდა იყოს, რომ ბავშვების იმუნური დაცვის სისტემა ნორმალურად ფუნქციონირებს და აგრეთვე მათ გემრიელი თვითონვე შექმნათ თავისი გემოსთვის სასურველი პროდუქტები. აი ამ კუთხიდან მე მინდა რომ წინასწარ მათ მადლობა გადაუხადო აი ამ თანამშრომლობის დაწყებისთვის, როგორც ბაქსუდის სკოლას, ასევე იმ სკოლებსა და თვითონ კიმბელ მასკის სამეცნიერო ცენტრს, რომელიც ამ იმას ახორციელებს ამერიკაში. მადლობთ ყურადღებისათვის.